მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე და ჩვენ ამ არხზე მცენარეებზე ვსაუბრობთ და განსაკუთრებულ დროს, ენერგიას და ემოციას ვუთმობთ ორქიდეებს. დღესაც მინდა ორქიდეებზე ვისაუბრო, ძალიან მნიშვნელოვან და არც თუ ისე მარტივ თემაზე. ეს არის ორქიდეების კვება. იქნება ეს სასუქები, სტიმულატორები თუ სხვადასხვა ვიტამინები. ეს ვიდეო იქნება ზოგადი ხასიათის და ამ ვიდეოს ჩაწერის ძირითადი მიზეზი არის ის, რომ დაიწყო ყვავილების სეზონი და ასე აღმოჩნდა, რომ ზოგიერთი ჩვენი ორქიდეა ზარმაცობს და რატომღაც სხვადასხვა გაუგებარი მიზეზების გამო არ აპირებს ყვავილობას, ან უბრალოდ აგვიანებს ყვავილობას. ასე რომ ძალიან ზოგადი საცნობარო ვიდეო იმის შესახებ, თუ როგორ ჯობია გამოვიყენოთ სხვადასხვა ტიპის კვებავი საშუალებები. ყველა მცენარეს აქვს თავისი ბიოლოგიური რითმი და რა თქმა უნდა ორქიდეასაც აქვს თავისი ბიოლოგიური რითმი, როდის ყვავის, როდის ისვენებს და როდის შედის აქტიურ ფაზაში. ეს არის ჩემი ულამაზესი წითელი გოგონა და აგერ მისი პატარა საყვავილე ღერო. ეს მეორე ჩემი საყვარელი გოგონა, შვილიკო და საყვავილე ღერო თავს იწონებენ და ძალიან מחარებენ. ესეც კიდევ ერთი ულამაზესი მინიჩკა, მე ესე ვიცი რა არის მინი, ლამაზი ფოთლები, ძალიან მომწონს ეს ჭრელი ფოთლები და მისი საყვავილე ღერო. მაგრამ ჩემო მეგობრებო, ყველა ორქიდეა როდის აპირებს ყვავილობას, ნუ რატომღაც ფიქრობენ და მე ჩავწერე რამოდენიმე ვიდეო იმის შესახებ, თუ როდის არის ორქიდეების ყვავილობის ყველაზე ხელსაყრელი სეზონი და როგორ შეგვიძლია ფიზიკური ზემოქმედებით ორქიდეების ყვავილობის სტიმულირება. ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ლინკი და იქ ნახავთ ორივე. დაუბრუნდეთ სხვადასხვა ქიმიურ და ორგანულ საშუალებას, იქნება ეს სასუქი, სტიმულატორი, ვიტამინი. და ასე შემდეგ, სხვადასხვა დასახელება აქვს, სხვადასხვა წარმოების ფორმა, შეიძლება იყოს სითხის სახით, სხვადასხვა ტარაში. შეიძლება იყოს ფხვნილის სახით. მაგერ მაგალითად ხდება გელი და გრანულების სახით. ეს ყველაფერი დამოკიდებულია მწარმოებლის ფორმაზე, მწარმოებლის, ესე რომ ვთქვათ, მიმართულებაზე, დანიშნულებაზე და რა თქმა უნდა ქიმიურ შემადგენლობაზე. მეგობრებო, ვიდრე ჩვენ დავიწყებთ ჩვენი მცენარეების გამოკვებას თუ სტიმულირებას, ჩვენ თავადვე უნდა გადავწყვიტოთ, რას გვინდა რომ მივახციოთ. ეს იქნება ფოთლოვანი და ფესვების მასის ზრდა, ფესვების ზრდის სტიმულირება თუ ყვავილობის სტიმულირება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თვითონ ვიცოდეთ, რას გვინდა რომ მივახციოთ და რა თქმა უნდა ვეცნობით შემადგენლობას და რა თქმა უნდა ვეცნობით მოხმარების წესს. და ყველაზე მნიშვნელოვანი, არ გვავიწყდება უსაფრთხოება, რადგან უმეტესი მათგანი არის საკმაოდ ესეთი სხვადასხვა დონის მავნებლობის და მით უმეტეს თუ არსებობს ოჯახში ალერგიული ფონი, არის ბავშვები და ყავს ცხოველები, აუცილებლად ვაკეთებთ ამ ყველაფერს, ხმარობთ ისეთ სივრცეში, სასურველია რომ იყოს ღია სივრცე, ან ისეთ სივრცეში, რომელიც კარგად ნიავდება. ეს არის აი უნივერსალური წესი. არაზრო არ გვავიწყდება. არის უნივერსალური წესი. უსაფრთხოება. ხოლო შემდეგ რაც შეეხება გამოყენებას, არსებობს ორი მეთოდი და ზუსტად ეს ორი მეთოდი მინდა თქვენთან ერთად განვიხილო. აქვე დავწერ რომ ამ ორივე მეთოდს აქვს თავისი არსებობის უფლება. არსებობს ხალხი, რომელიც ან ერთ მეთოდს იყენებს, ან მეორე მეთოდს იყენებს 50-50-ზე და ორივეს აქვს თავისი დადებითი და უარყოფით მხარეები. დღევანდელი ვიდეო მიეძღვნება იმას, თუ როგორ ჯობია გამოვიყენოთ სხვადასხვა კვებავი და მას სტიმულირებელი საშუალებები. მეთოდი პირველი. მცენარეების დამუშავებამდე იქნება ეს ორგანული თუ არაორგანული საშუალება. ახდენენ მცენარეების წინასწარ მორწყვას და ორქიდეების შემთხვევაში ეს არის უმეტესად ჩაძირვის მეთოდი. მე ხა უბრალოდ შევასხურებ. დაახლოებით 5-10 წუთი პატარა დროის მანძილზე ახდენენ მცენარეების ჩაძირვას წყალში და შემდეგ ამოიღებენ და გარკვეულ დროის შემდეგ, ალბათ 9 საათის შემდეგ, იწყებენ მათ დამუშავებას. ანუ პირველი მეთოდი გულისხმობს მცენარეების წინასწარ მორწყვას. ამ ყველაფერს აქვს თავისი, როგორც ვთქვი, დადებითი და უარყოფითი მხარეები და მოდი ვისაუბროთ დადებით მხარეებზე. ამ მეთოდის დადებითი მხარეები. მეგობრებო, როდესაც უკვე მცენარე მორწყულია და მას ათვისებული აქვს გარკვეული რაოდენობის წყალი, საკმაოდ დაბალია ალბათობა იმისა, რომ ეს სასუქი
მოიხსენიებს სასუკი, ნებისმიერი კვებავი თუ სასუკი, მოახდენს მისი ფესვების დაწვას. ანუ წინასწარ მორწყვა იცავს მცენარის ფესვებს მათი გაფუჭებისაგან და უმეტეს შემთხვევაში დაწვისა და მოხარშვისაგან. ანუ უკვე გარკვეული რაოდენობის სითხე ათვისებულია და მცენარის ფესვები აღარ იწვება. ეს არის მისი დადებითი მხარე. მეორე არის ის, რომ ამ შემთხვევაში არ გვჭირდება ამ საშუალებების ზედმეტი დოზირების კონტროლი, იმიტომ რომ თუ დოზას გადავაჭარბეთ, რაც არ უნდა გავაკეთოთ, გამოვიწვეთ ფესვების ლპობის და მოხარშვის სტიმულირებას და როდესაც უკვე ფესვი გაჟღენთილია წყლით, მაშინ აღარ გვჭირდება ზედმეტი ყურადღების მიცემა დოზირებაზე და ამ საშუალებებს ვიყენებთ ისე, ფაქტიურად ვიყენებთ ისე, როგორც არის მითითებული შეფუთვაზე. ეს ორი დადებითი ცება აღმოვაჩინეთ პირველი მეთოდის შემთხვევაში, როდესაც მცენარეებს წინასწარ თუმცა მთლად ასე მარტივადაც არ არის საქმე. ამ მეთოდს გამოუჩნდნენ თავისი მოწინააღმდეგეები და აღნიშნავენ, რომ აქვს ერთი უზარმაზარი უარყოფითი მხარე და ზუსტად დაკავშირებულია ეს უარყოფითობა იმასთან, რომ ფესვები უკვე გაჟღენთილია წყლით და აღარ იწოვენ სინამდვილეში სასუქს. ანუ თუ ფესვმა უკვე დალია წყალი და თუ აღმოჩნდა ის, რომ ოდნავ მეტი დავაყოვნეთ წყალს, მაშინ ამბობენ, რომ სასუქის მიცემას დიდი მნიშვნელობა არც კი აქვსო, იმიტომ რომ ფესვი აღარ ახდენსო სასუქის მიღებას და ამ შემთხვევაში განსაკუთრებით თუ დოზა ნაკლებია, მთლად გამოდის, რომ ფუჭი საქმიანობაა ორქიდეების გამოკვება მორწყვის შემდეგ. ალბათ მიხვდებოდით, რომ მეორე მეთოდი დაკავშირებულია მცენარების გამოკვებასთან წინასწარი მორწყვის გარეშე. ამ მეთოდაც აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. Ну, წინასწარ ჩვენ მას არ ვწყავთ და პირდაპირ ვახდენთ საკვების საშუალების გამოყენებას. გაზავებულს ვასხურებთ ან დგავთ მცენარეს ამ გაზავებულ სითხეში. დადებითი მხარე არის ის, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც მცენარეების ფესვები არ არის წინასწარ გაჟღენთილი წყლით, ხდება ფესვების მხრიდან, საკვების საშუალებების ფესვების მხრიდან და ფოთლების მხრიდან უკაცრავად საკვების საშუალებების კარგად ათვისება და რა თქმა უნდა მცენარეს საკმაოდ მალე ეტყობა მათი ზეგავლენა. მაგრამ უარყოფითი თვისება არის ის ამ მეთოდის, რომ თუ ჩვენ არ დავიცავით დოზირება, მცენარის დაწვა ფესვი იქნება თუ ის ფოთოლი არის გარდაუვალი. მაშასე ჩემო მეგობრებო, დოზირება, ეს არის ჯადოსნური თემა, რომელსაც აუცილებლად უნდა მივაქციოთ უზარმაზარი ყურადღება. ხოლო რომელ მეთოდს გამოვიყენებთ, წინასწარ მოვწყავთ თუ არ მოვწყავთ, ეს უკვე ჩვენს კომფორტზეა დამოკიდებული. მეგობრებო, ვიდრე დოზირებაზე გადავიდოდეთ, შეგახსენებთ, რომ არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა, ქვედა მარჯვენა კუთხეში ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ საჭიროა დაჭერა და ეს არხი გამოწერილია, თუ სიტყვა არის წითლად. თუ სიტყვა წითლად არ არის, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე მეგობრობთ. და მეორე, აუცილებლად ეწვიეთ ჩვენთვის საყვარელ საიტს ყვავილები ჯი, სადაც ძალიან ბევრ ინფორმაციას ნახავთ სხვადასხვა თემებზე და გულწრფელად ვამბობ, რომ მეც ძალიან ბევრ ინფორმაციას იქიდან ვიღებ და შემდეგ ვიყენებ ხოლმე ვიდეოებში. მაშასე გადავედი დოზირებაზე. მე ახლა ორი საშუალება მაქვს წარმოდგენილი, ერთი არის ინსექციდი და მეორე არის სტიმულატორი და აქ მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენთვის საინტერესო არის შეფუთვის მეორე მხარე. ყველა საშუალებას, იქნება ეს ქარხნული შეფუთვა თუ კურსტარული შეფუთვა, აუცილებლად აწერია მოხმარების ხერხები და აუცილებლად აწერია დოზირება. მეგობრებო, მოხმარების ხერხი და დოზირება არის განუყოფელი. ეს რას ნიშნავს? როგორ ვაზავებთ, რამდენს ვაზავებთ და რამდენი ხანი მუშაობთ, რამდენი ხანი ვაჩერებთ ამ სითხეში. სამწუხარო არის ის, რომ რაც არ უნდა ავიღოთ, ჩვენ ნაკლებად შევხვდებით წარწერას ორქიდეები, მაგრამ ამ შემთხვევაში მე პირადად როგორ ვიქცევი? ვიღებ ხოლმე ბოსტნეულს. და ვიღებ ხოლმე ბოსტნეულიდან კიტრს და პამიდორს, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ერთსაც და მეორეს აქვს საკმაოდ ნაზი ფოთლები და ერთიც და მეორეც გამოიყენება საკვებად. ამიტომ ჩემთვის არის ხოლმე ორიენტირი ბოსტნეული, კიტრი და პამიდორი, ესე რომ ვთქვათ, და ნახავთ, რომ წარწერები არის ხოლმე და ვიღებ დოზირებას, რომელიც არის განკუთვნილი ბოსტნეულისათვის.
ქარხნურ შეფუთვაზე. Თუ სასუქები სპეციალურად არის დაკომპლექტებული ორქიდეებისათვის, რა თქმა უნდა, იმ შეფუთვაზეც ნახავთ ჩვენ დოზირებას და თუ არა, კუსტარულად არის, მაშინ აუცილებლად გაგვიწევენ ჩვენი მეგობრები კონსულტაციას. Და მე ვიქცევი, როგორც თქვი, უფრო ნაკლებ დოზას ვიღებ ორივე მეთოდის გამოყენების შემთხვევაში. მცენარეს ვრწყავ თუ არ ვრწყავ წინასწარ, დოზას ვიღებ ნაკლებს. Убралот морцვის შემთხვევაში დოზას ვიღებ მითითებულ დოზასთან ძალიან ახლოს, ხოლო მოურწყველობის შემთხვევაში აი თითქმის ვანახევრებ, იმიტომ რომ ძალიან არ მინდა რომ ფესვები დაეცვას ჩემს სცენარებს. მეგობრებო, კიდევ ერთი რჩევა მინდა მოგცეთ და ეს რჩევა განსაკუთრებით რელევანტურია მაშინ, როდესაც ჩვენ სცენარების გამოკვებას ვაკეთებთ ჩაძირვის მეთოდით. ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ არავითარ შემთხვევაში დამუშავება შავების საერთო დრო არ უნდა აღემატებოდეს 15 უკიდურეს შემთხვევაში 20 წუთს. იქნება ეს წინასწარი მორწყვით თუ წინასწარი მორწყვის გარეშე. წინასწარი მორწყვის შემთხვევაში ნახევარი დრო ჯობია რომ სუფთა წყლით დამუშავებას მივაკუთვნოთ 5-10 წუთი და შემდეგ უკვე გარკვეული პერიოდის შემდეგ 15-20 წუთი ნახევარი საათის შემდეგ ჩავძიროთ უკვე სასუქითან სხვადასხვა ქიმიური თუ არაქიმიური ორგანული ნივთიერებით გაზავებულ წყალში და მაქსიმალური ხანგრძლივობა ორივე პროცედურის ჯამში არ უნდა აღემატებოდეს 20 წუთს და რა თქმა უნდა არ უნდა დაგვაუწყდეს რომ ყველაფერი ამ პროცედურის ჩატარება იქნება ეს წინასწარი მორწყვე თუ წინასწარი მორწყვის გარეშე მოვახდინოთ მაშინ როდესაც ჰაერის ტემპერატურა არის ზომიერი ზაფხულში ეს არის ძალიან საშიში წინააღმდეგ შემთხვევაში სულ რომ მთელი რიტუალი სწორად გავაკეთოთ მივიღებთ მოხაშულ და გაფუჭებულ ფესვებს. დროა შევაჯამოთ ეს ვიდეო და უბრუნდეთ ჩვენს ქიმიას, ქიმიურ ყუთს, ეს არის ჩემი სკივრი და სკივრების შესახებაც არსებობს ვიდეო და თუ თქვენ დაგაინტერესებთ თუ რა არის აი ამ ყველაფერში და რატო არის ეს ყველაფერი მოთავსებული ჩემს სკივრში, შეგიძლიათ ნახოთ ზედა მარჯვენა კუთხეში ძახლის ნიშანი და იქ იქნება ყველა ვიდეო დაკავშირებული თემატიკის მიხედვით ამ ვიდეოსთან. მეგობრებო, უბრუნდებით ჩვენს ქიმიას, ხედავთ ქარხნული წესით შეფუთულ საშუალებებს, კუსტარული წესით შეფუთულ საშუალებებს, ყველა მათგან საწერია დოზირება და როგორც გითხარით, ორი მეთოდი არსებობს, გავიმეოროთ ეს ორი მეთოდი, წინასწარი მცენარების მორწყვა და წინასწარი მცენარების არ მორწყვა. მე პირადად ორივე შემთხვევაში ვიღებ უფრო ნაკლებ დოზას, ვიდრე შეფუთვაზეა და თუ მცენარეს ვრწყავ, დოზარი ოდნავ ნაკლები და თუ მცენარეს არ ვრწყავ, დოზარი საგრძნობლად ნაკლები. ორივე შემთხვევაში შემიმჩნევია, რომ არის გარკვეული პროგრესი, ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომელი მეთოდი ჯობია. მეგობრებო, თქვენს კომფორტზეა დამოკიდებული, რომელ მეთოდს გამოიყენებთ, რომელ სასუქს გამოიყენებთ. მთავარია ვიცოდეთ, რატომ გვინდა ამა თუ იმ საშუალების გამოყენება. ეს ვიდეო ჩავწერე, იმიტომ რომ უკვე სოციალურ ქსელში, ჩვენს Facebook გვერდზე გვერდებზე უпростоლად ძალიან ხშირია შეკითხვა, რომ აისა და ეს თუ ის მცენარე არ ყავის და რომელი სასუქი შევაშველო ყვავილობისათვის. მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ვხედავ. ცოტას კიდე დაველოდები ჩემ სცენარებს და თუ არ დაიწყეს ყვავილობა, აუცილებლად შევეშველები და აუცილებლად არ გავიწყდება დოზირება, მიზანი და უსაფრთხოება. დანარჩენი უკვე არის დამოკიდებული ჩვენს კომფორტზე. უკვე მოუთმენლად ველოდები იმ დროს, როდის გამახარებენ ჩემი კუსკუსები. ნახოთ, როგორც თქვი, მე დაველოდები და ალბათ შევეშველები და შევაშველებ ამ ორქიდეებს ყვავილობისათვის განკუთვნის სასუქს. ესეთი არსებობს და ძალიან კარგი, რო უკვე ხელმისაწვდომია. ყველაფერი დანარჩენი მეგობრებო, იხიდეთ ზემოთ ზახილის ნიშანის ქვეშ დამაგრებულ ლინკებზე ან ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში, ასევე ეწვიეთ ძალიან კარგ ერთადერთ ქართულ და სრულ საიტს ყვავილები.gr და ასევე შეგიძლიათ შემოგზავნოთ ჩვენს Facebook გვერდებზე ორქიდეები და მათი მოვლის საშუალებები, ყვავილები და მათი მოვლის საშუალებები და რამოდენიმე გვერდია ჩვენი გვერდი. ყველა გვერდის შესახებ ინფორმაციას ნახავთ ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში. ასე რომ დავიმახსოვროთ, მეთოდი ძირითადად არის ორი, მორწყვით და მორწყვის გარეშე, მაგრამ პრინციპი არის მნიშვნელოვანი: აუცილებელი დოზირება, აუსაფრთხოება და მიზანი. მაშ ასე ჩემო მეგობრებო, მე მგონი დროა დავემშვიდობოთ. თქვენგან გამოხმაურებას ველი
დაგვიწერეთ კომენტარები, ვის რომელი მეთოდი გამოუყენებია და რომელს უფრო ეფექტურად თვლის და ასევე თქვენი შენიშვნები რეკომენდაციები, რადგან ჩვენ ხო ვიცით, რომ ერთმანეთის დახმარებით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.